მამას შენს შევხვდები? Going to Georgia. Oh, you're gonna. ა, მამა ჩემს თუ შეხვდები? მე გავიგე მამა შენი ვიქნებიო. I'm like, Going to White აბა თუ გამოიცნობთ, სად მივდივართ? We are ჩვენ მივდივართ We are going to Georgia. საქართველოში. We are going Georgia, საქართველო მოვდივართ მე და ნინა, ჩემი ბრძოლის შემდეგ საქართველოში ვიქნებით. After my fight, me and Nina, we are coming to Georgia. We're coming, baby. We are going to Georgia. We're coming. I've been saying it all მთელი წელი ამას ვამბობ და ახლა ეს რეალობად იქცევა. I'm gonna ride horses. ცხენებს გავაჭენებ, ცეკვას ვისწავლი, კულტურასთან და ადამიანებთან დავახლოვდები. ყველა მათგანისგან მივიღებ კოცნებს და ჩახუტებებს. ქართულ ხინკალსაც შეჭამ და ქართული ძალით ავივსები. Yeah, I wanna get some ქართული ძალით. ხომ იცი მე დრაკონის ენერგია გამაჩნია. Dragon energy. Yeah. Yeah. You feel it? გრძნობ? არა. Maybe მე მეგონა ანგელოზის ენერგია ქონდა. I have angel energy? Yeah. So I mean, I'll take that. დრაკონი ხომ ცუდია? Right? No, არა, დრაკონები მაგრები არიან. ანუ გრძნობ თუ არა? You feel it or no? არა. What's up, ყველას მოგესალმებით დღეს ჩემთან ერთადაა მერაბ დვალიშვილი. და ის ჩემპიონია. დღევანდელ ვიდეოში მერაბი რაღაცებს მასწავლის. წინაზე მასწავლა როგორ დამეცვა თავი. ასე გააკეთე. გიჟივით სახე მიიღე. მე როგორც მარტოხელა ქალს. დამცავი წამოიგე? არა, დამავიწყდე. იმის მერე დიდი დრო გავიდა. კარგად უნდა დამარტყა, რადგან მე ამისთვის მზად ვარ და დამცავიც მიკეთია. დამცავი გიკეთია? კი. ამიტომ პრობლემა არ იქნება. დღეს ის არ დაგჭირდება. წინაზე ბევრი მოძრაობა ვისწავლეთ. დღეს კი უბრალოდ ვერთობით, რადგან თქვენთვის მთელი მოგზაურობა გვაქვს დაგეგმილი. ასე იქცევიან ნამდვილი ჩემპიონები. ისინი სიტყვას ასრულებენ. ამიტომ არ აქვს მნიშვნელობა რა გამოიარე მთელი დღის განმავლობაში. აუცილებელია, რომ სიტყვა მაინც შეასრულო. და გააკეთო ის, რაც საუკეთესოდ გამოგდის. ეს ისაა ხუთ ბიჭს ვეჭიდავ. ერთდროულად ხუთს. გაიგეთ? მერაბი ერთდროულად ხუთ მეტოქეს ეჭიდავა. ერთდროულად არა, რიგრიგობით. მაინც ბევრია. შემდეგ ჯაკუზიშიც ხომ არ იყავით? ჯერ არა. იცით რომ ჯაკუზი სპერმის მკვლელია. ჯაკუზი კარგია. შენ არ გიყვარს ჯაკუზი? არა. არ მინდა ერთ წყალში შენთან ერთად ყოფნა. მეგონა მეგობრები ვიყავით. ჩემს ყველა მეგობარს უყვარს ჯაკუზი. იქ ხშირად მეგობრებთან ერთად ვარ. არა, უბრალოდ არ მიყვარს წყლის სხვებთან გაზიარება. ამაში რაღაც არ მომწონს. ოკეანე გასაგებია, თუმცა აუზებზე იშვიათად დავდივარ. ჯაკუზიში რომ მზიხარ, მართალია გაცვია შესაბამისი ტანსაცმელი, თუმცა შენი სხეულის ნაწილები მაინც იმავე წყალს იზიარებს, რომელსაც სხვების ნაწილები და ერთგვარად ეხება მათ წყალს. თან მე შენზე მეტი ხრელი მაქვს და შესაბამისად იზრდება ინფექციის შეყრის შანსიც. თან თუ ჯაკუზიში ხუთი ბიჭია, იქ აუცილებლად იარსებებს ჯვარედინი დაბინძურებაც. მე კი ანგელოზის ენერგია გამიჩნია და მინდა რომ ვიყო სუფთა. ჯიუ-ჯიცუზე რა სიტყვი? ჯიუ-ჯიცუ მიჭირს. ზოგადად ნებისმიერ ქორეოგრაფიასთან პრობლემები მაქვს. არა მოიცა, იმას ვგულისხმობ, რომ როცა ჯიუ-ჯიცუთი ხარ დაკავებული, იოფლები, მეტოქეს ეხები, ამიტომაც მიჭირს. ხშირად მეკითხებიან ჯიუ-ჯიცუთი უფრო ხშირად რატომ არ კავდებიო, ჩემ პასუხი ის არის, რომ მიჭირს. მიყვარს სტრაიკინგი, კიკბოქსინგი, მუაი-ტაი და ზოგადად კრივიც, მაგრამ აი მაგალითად მე და შენ რომ პროფესიონალურად მოვკიდოთ ხელი ჯიუ-ჯიცუს. ეს ცოტა უცნაურად ჟღერდა, მაგრამ ცხადია, ეს არ იქნებოდა პრობლემა, რადგან მშრალი ტანსაცმელი გვაცვია და სუფთები ვართ, მაგრამ ზოგჯერ მინახავს ადამიანები, რომლებიც სავარჯიშოდ ბინძურები და გაოფლილები მოდიან. მახსოვს შენი ინტერვიუ ჯამალ ჰილთან, მასთან დაკავდებოდი ჯიუ-ჯიცუთი? ზუსტად ჯამალ ჰილი იყო, რომელიც ვარჯიშზე შხაპის მიღების გარეშე მოვიდა. ოფლი წურწურით გდის. ასე ხდება ხოლმე. ძალიან ოფლიანი ხარ. მე მიყვარს ჯამალი, მიყვარხარ ძმაო, მაგრამ სიმართლე რომ გითხრა, ინტერვიუს ყურებისას მე ეს ყველაფერი ვიგრძენი. ხანდახან როცა საღამოობით ჯიუ-ჯიცუს ვარჯიშზე მივდივარ, ზოგჯერ ამის სურვილი საერთოდ არ მაქვს, რადგან მშრალი ვარ ხოლმე. როცა ვარჯიშს ვიწყებთ და ერთად ვიოფლებით, რა პრობლემაა, თუმცა ძალიან რთულია, როცა შენ მშრალი და სუფთა ხარ, შენი მეტოქე კი გაოფლილი და მასთან შეხება გიწევს. წარმოიდგინე თან, როცა ეს ოფლი შენ გეწუწვება. Or it's just there's just this it's არ ვიცი, ამაზე საუბარი ძნელია, ძალიან მიჭირს. კარგი, მზად ხარ, როგორც ყოველთვის. სანამ ვინმე რამე იტყვის, მე აქ იმისთვის არ ვარ, რომ რაიმე ფორმით დავაზიანო მერაბი ან მისი ტერფის ნეკათითი, რომელიც მშვენივრად გამოიყურება. Little pinky toe. Yeah, Actually looks very good. yeah. It's good. ახლა ნამდვილად უკეთ არის. ოდნავ შესიებულია, მაგრამ სიწითლე და სილურჯე აღარ ეტყობა. Red and blue and No more. არა, კარგად გამოიყურება. აბა ჩემს თითებს შეხედე. ახალი გალამაზებული მაქვს. ზედ ძვირფასეულობაც მკიდია და ცოტა ხნის წინ ლაქიც თავად წავის. შეხედე. Nice. Okay, there you go. I'm ready. Oh, you look so cool. მშვენივრად გამოიყურები. მადლობა მერაბ. Yeah. That's also ესეც good, კარგია, რადგან შეგიძლია შენს მეტოქეს გონება გაუფანტო. You can distract your You know what I think? იცი რა გეგმა მაქვს? თუ ვინმე ამედევნება და კუთხეში მომიწვევს, მაისურს ავიწევ და მკერდს ვაჩვენებ. Yeah. დამჯერეთ, ასე მოიქიცით. ამ დროს აღარ იციან რა გააკეთონ. შემდეგ შეგიძლიათ გაიქცეთ. Run up on a girl. Anyone. Anyone. წარმოიდგინე, გადაეყარე ნებისმიერ გოგოს, რომელსაც მკერდი აქვს და უეცრად გაჩვენებს. რას გააკეთებდი? თეიქდაუნში გადავიყვანდი. ეგრევე? კი. Immediately? All right. telling you. We don't live spar. დავიწყოთ სპარინგი. აბა წავიდა. You ready? მზად ხარ? კი, მზად ვარ. მოვითელო? Should I stretch? No. არა. Okay. Okay. კარგი, ოღონდ სახეში არ გინდა. Yeah. Okay, but no face. რა არ მინდა სახეში? სახეში არ დამარტყე. მაგრამ ქიქის გამოყენება შემიძლია. სახეში არა. კარგი, დავიწყოთ. All right, let's go. Punch. Okay. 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 I don't really ლაივ სპარინგზე არაფერი ვიცი. რა უნდა ვქნა? So, So yeah, be უნდა მოითმინო, უჩვენო დარტყმა ზევით, შემდეგ ქვევით. Throw here, throw here, bam, bam. Oh, wow. Okay, yeah, I would've ასე ხომ მოვკვდებოდი? Yeah, imagine if you had knives. მუდმივად სრულ მოძრაობები უნდა აკეთო. აჩვენო აქ, დაარტყა აქ. Sparring guy, show here, then bam here. Oh, You know what I'm wow, saying? yeah. Show ასე არა? Yeah. Yeah. Oh, yeah, show. Yeah. Yeah, what's აქ რა არის? Yeah, yeah. გიჩვენებ და შემდეგ ბუმ, სახეში. კი, ყურადღება უნდა გადაატანინო. პრაქტიკულად მკერდს უჩვენებ. ზუსტად, კარგი დავიწყოთ. Okay, Okay, ready? let's go. Okay. So I'm gonna be ესე იგი უნდა მოვითმინო და შენი მოძრაობები გავიმეორო. Yeah. Okay. I'm gonna wait for you. Punch. მოვდივარ და გირტყამ. უკან ვიმოძრაო. You did good. კარგად გამოგივიდა, სწორი იყო რაც გააკეთე. Yeah, you did good. Okay. თუმცა როდესაც სრულ მოძრაობას ვაკეთებ, ასე უნდა ჩავჯდე, ხო? This, right? Yeah. კი. Is that what fainting? შეიძლება დაგარტყა? Fainting? Yeah. Okay, I faint. Did you think I was gonna kick you? აი ესე. Yeah, exactly. Like that? Yeah. Like Yeah, a teeth? შემიძლია რომ So do შეგეხო? I actually have to touch you? Yeah, of რა თქმა უნდა. You can touch შეგიძლია იმდენჯერ შემეხო, რამდენიც გინდა. Bam, bam, bam. Okay. Let's go. But I just gotta like block it. ეს ხომ უნდა დავბლოკო? კი. Ow, my back. No, it's okay, it's okay. Don't worry, good. Bam, bam, Oof. Damn, Merab. bam. Yeah, that's All it. right, okay, all right. That's the I need to learn how to block. ბლოკირება უნდა ვისწავლო. Yes, Okay. exactly. Yeah. That's the power. ესეც აუცილებელია. ჩემი შეტევის გაჩერება უნდა ისწავლო. So when you როცა ცენტრში შემომიდევ, ასე უნდა გავაკეთო, არა? Yeah. კი. Okay, ready? კარგი, მზად I'm ვარ. ready. Okay, Yeah, I gotta go faster. Good. Okay. Okay. How do you stop flinching? ფლინჩს როგორ აკავებ? Punch. ანუ How do you stop აი flinching? ამას. I flinch. Boom, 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 boom. Okay, all right. All right, მზად ხარ? ready. Yeah. კი. So, Nice. კარგი იყო. That's good. სუფთა ფანჩია. Nice. Ow. Oh, you, Ow. I know. You hit me with თითი ზუსტად ასე მოვიტეხე. That's how I break. არ მინდოდა ძლიერად ამერტყავ. შემთხვევით მომივიდა. Yeah, I know, but you did accidentally Dude, kick what like. is მაგრამ ეს რა არის? No, it's just უბრალოდ ჩემი წვივია. Why does your ასეთი წვივი რატომ გაქვს? No, because იმიტომ რომ არასწორად, აი ასე დამარტყე. Just like this. წვივი ძალიან სხვანაირად გამოიყურება. No, you hit. ზოგადად დაიმახსოვრე, რომ ფეხის თითით არ უნდა დაარტყა. Why is mine soft? ასე უნდა გააკეთო. Why is mine soft? ჩემი ფეხი უფრო სუსტია. არა, არ დაიჯერო. აი ნახე. Don't believe it. Feel it. It's soft. მართალია. It's okay. სუსტი გოგო ყოფილხარ. Let's go. წავედით. Okay. So another. მორიგი დამაბნეველი მოძრაობა. აჩვენე აქ და დაარტყი აქ. In the leg. ესე იგი, აქ ვაჩვენო და Show here. შემდეგ მუცელში. In the stomach. Yeah. კი. Then you gotta get out of there. ახლა ესე იგი ფეხში გაჩვენებ, I'm gonna show your foot. დახედე ფეხს Look at your foot. No, yeah. Okay. Oh, და შემდეგ ეს. Got it? So now კარგი we იყო. are here, right? Yeah. აქ უდგავართ, შემდეგ შენ ფეხს აწევ და ეგ არის. Okay, so კარგი, ანუ ჯერ ფეხს გამოუშვებ და შემდეგ ასე. and here. Yeah. Maybe you can იქნებ ეს ცადო. Okay. კარგი. Yes. Boom. მშვენიერია. Nice. So it's ესე იგი ოდნავ გვერდულად უნდა მოგარტყა. It's like that. სწორია. Yes. I could also მე ისეთი ნიჭიერი ვარ, რომ ამ დროს შემეძლო სახეშიც გამერტყა. My talons. Let me show you. მაჩვენე, მაჩვენე. Dragon energy. მე დრაკონის ენერგია მაქვს. Did you feel the გრძენი დრაკონის ენერგია. არა. I'm still ჯერ ისევ ანგელოზის ენერგიას ვგრძნობ. Okay. კარგი, მოდი უყურე. ჯერ მე გავაკეთებ. Okay. დაიმახსოვრებ ამ კომბოს. Boom, and then boom. Remember this? მსგავსი რამ შარა ბულეტმა გააკეთა. Hurt. Was it This supposed to hurt? Shara Bullet did this. Oh yeah. ესე იგი, ქიკი, ფანჩი და ფანჩი. ორმაგი ბექფისტი, ორმაგი ბულეტი. სწორია. Boom, yeah. დავიმახსოვრე. ჩატვირთე ტვინში ორმაგი ბულეტი. თუმცა ჯერ ქიქით ვიწყებთ. ივარჯიშე. Boom, boom, boom. კარგი, ესე იგი ქიკი და შემდეგ ასე. Boom, boom, boom. Yes. შემიძლია უსასრულოდ ვიტრიალო. Yeah, if I don't go, yeah. Okay, so Yes, boom, boom, boom. And then I kick you again. Yes. And then I flash. შემდეგ კი მკერდს გიჩვენებ. Okay. Nice. Right now, Merab is going to teach me. ახლა მერაბი ქიქების კომბინაციებს მიჩვენებს. ეს ორგანული ვარჯიში იქნება. Take it away, Merab. მიდი მერაბ. Yeah. So Okay, we're here. bouncing, დავხტუნავთ. bouncing. შემდეგ ქიქი შიგნიდან და ქიქი გარედან. Okay, you added that. ეს უკვე თავად დაამატე. Okay, ready? კარგი, მზად ხარ? So kick ქიქი გარედან, ქიქი შიგნიდან. Boom, boom. Yeah. სწორია. Okay, cool. ახლა შენ. You do it, you do it to me. Kick inside. ქიქი გარედან, შიგნიდან და ფანჩი. Punch and then And then circle around. და ბოლოს წრიული მოძრაობები. Okay, I got you. კარგი, ახლავე მოგხედავ. So we're here. ესე იგი, აქ ვდგავართ, ქიქი გარედან, ქიქი შიგნიდან და boom, Boom. boom. And then I punch you. Yes. Perfect. იდეალურია. Okay, I gotta get closer. ახლა დისტანციაზე ვიმუშავებ. Yeah. So, Boom. kick outside. ქიქები, შემდეგ კი ხელს ვკრავ. Boom. I push you. Yeah. ზუსტად ასე. Exactly. ნახეთ რა სიშორეზე გაიქცა. Another kick. ახლა კი ქიქების მორეგი ტექნიკა. You wanna stay this way again? მგონი შენთვის ეს უკეთესი მხარეა. Oh, you think that's ეს ჩემი უკეთესი მქარეა არა? But no, but you თუმცა მოდი ისე დადგე, როგორც ჩვეულებრივად დადგებოდი. Regular standing. Okay. Okay. მოკლედ, ასე ვდგავართ. Okay, I got you. So we here we fight. ვხტუნავთ და ვიბრძვით. მერე ფეხს მაღლა სწევ და პირდაპირ უშვებ. Okay. კარგი? წევ და პირდაპირ. Yes, good. Okay. Because იმიტომ რომ ის შენს ფანჩებს ელოდება, ამ დროს კი Lift. So I lift and then straight. Boom. იდეალურია. Ah, okay. ანუ ისე ჩანს თითქოს მაღლა გაუშვებ, მაგრამ სინამდვილეში პირდაპირ ურტყამ. Instead, I'm just gonna lift and then go Yeah. straight. კი, ასეა. კარგად აკეთებ, ეს უნდა ჰგავდეს ხანჯლის ჩასვებას. Stab. Yeah, like you stab in a stab. Boom. Okay. Sorry. ბოდიში, ბოდიში. Sorry, you have to. კარგი, მოდი კიდევ ვცადე. Sorry, no. Good. That better not თუ ეს შენი მოტეხილი თითი არ იყო ჯანდაბას. It works. So if I კარგი, ესე იგი გიტევ აქ, შემდეგ აქ, Boom, აქ, boom, აქ. And then now ახლა კი შეგიძლია flash you. you can stop. მკერდი გაჩვენო. And then I could stab. ხანჯელივით დაარტყა პირდაპირ. Yeah, I like that. Okay. Okay, ready? I'm gonna აბა put it მზად all ხარ? together. ყველაფერს ერთად გავაკეთებ. Here, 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 Boom, here, here, boom. And Oh, then wrong foot. ბოლოს ფეხი შემეშალა. კარგი, მზად ხარ? კი. So I'm gonna დავიწყებ. start outside, გარედან, შიგნიდან, შემდეგ ასე. And then და ბოლოს single leg-ზე შემოვალ და And I'm gonna hook you. You gotta. No, oh! Wasn't on ამაზე არ შევთანხმებულ ვართ. what we discussed. She's good ის კარგი სტრაიკერია, მაგრამ მე კარგი მოჭიდავე ვარ. ეს უნდა გააგებინოთ. I'm gonna grab. I got you. დააგიჭირე. დაგიჭირე. Oh. Nina. Nip slip. მგონი უნდა შევეშვა. Nip slip on that one. Censor it. And then. შემდეგ კი No. Oh, bruv. Don't, no. No. She got scared. შეეშინდა. ეს გადაიღე. Did you get that? ჩემი დაგრძელებული თმა ადგილზეა. Why did რატომ you drop დამაგდე? me? I don't You drop. did, like you როცა ამწიე მეგონა რომ ძირს დამსვავდი, შენ კი სახით დამაგდე. face. But ისევ კარგად გამოიყურები. You good. You still good. You still good. Yeah, nice actually. მშვენიერია. Oh, ჯანდაბა. როგორ უნდა დაეცე არ იცი? I'm sorry. ბოდიში რა? What? Is this რას გულისხმობ? class? არ ვიცოდი რომ დაგდებას აპირებდი. Drop me. Yeah, but მეგონა მოძრაობაში გამომყვებოდი. შენ არ გამომყევი და სახით დაეცი. ფიქრობდი რომ რაღაც გამოცდილება გქონდა. I thought you have some experience. გამოცდილების მქონე სულ გავარ. ბოლო თეიქდაუნი როგორ მოგეწონა? საერთოდ არ მომეწონა, არ მოგეწონა? არა. სახეზე დაცემა არ მინდა. როცა აქ იყავი, რას გრძნობდი? მეშინოდა. დავფიქრებდი, რომ ხელში ატაცების შემდეგ ძირს დამსვავდი. არ მეგონა, რომ კისრით დავეცემოდი. ჰენრი სეხუდოც იგივეს გრძნობდა, როცა ხელში მყავდა აყვანილი. მოდი კიდევ ერთ ტექნიკას გაჩვენებ. არ ინერვიულო, კარგად იქნები. ეს იქნება დარტყმა თეიქდაუნის თანხლებით. არა. მარტივი ილეთია. თეიქდაუნზე უარს ვამბობ. რომელ თეიქდაუნზეა საუბარი? მარტივია. მოდი გაჩვენებ. ორივენი მარჯვენა დგომში ვიმყოფებით. ჩვენ ამას მარჯვენა დგომს ვუწოდებთ. ფანჩს გაისვრი. ააცილებ და ახლა შენ დაეცემი. არც ისე ცუდი იყო. ეს შეიძლება ცეკვავენ ვარსკვლავების ეპიზოდს შევადაროთ. ამ თეიქდაუნზე კიდევ ერთხელ შემოდი. მარჯვენა დგომში დადექი. როცა ხელში ამიყვან, ცეკვავენ ვარსკვლავების ტექნიკას შევასრულებ. კარგი. ესე იგი, ჩვენ ვიბრძვით და ფანჩი გავისროლე. მზად ხარ? ცეკვავენ ვარსკვლავების დროა. შემდეგ კი თეიქდაუნი. ჩემი აზრით არ ესმის რა მოხდა. ეს როგორ გააკეთე? ესე იგი. აქამდე როგორ მოვედით? უყურე, ფანჩს ამ მიმართულებით ვისვრი და ფეხი უკან შემოქვს. შეხედე როგორ გავაკეთე. ესე იგი, წინ ვურტყამ და ფეხი უკან შემოქვს. კი. შემდეგ ხელს აქ გავლებ და მერე რა ხდება? თეიქდაუნს მისრულებ იმ მიმართულებით. იმ მხარეს? კი. ასე? კი. შენ ზურგს მთლიანად ვაკონტროლებ, ასეც უნდა იყოს. ამ მხარეს უნდა დამაგდო. ეს დრაკონის ენერგიაა, იგრძენი? კი. ორივე იდენტურ დგომში ვართ. მოძრაობთ, ფანჩს ავაცილებ და ფეხს უკან ვდგომ. როგორც სფეროში შონომალის შემთხვევაში. რაღაც ასეთი. მოიცადე, არ დამაგდო. მთელი ეს დრო ორივე ინგლისურად ვსაუბრობდით. როცა გითხარი არ დამაგდო, ვერ გაიგე? მერაბი ცეკვავენ ვარსკვლავების თეიქდაუნს მასწავლის. ესე იგი, აქ ვარ. დარტყმას ავიცილებ. ხელს ჩაგავლებ და ჰაერში აქცევ. Take me down. სწრაფად სწავლობს. შესანიშნავია. შენ საქართველოში წასვლას და ქართული კერძების ჭამას იმსახურებ. მართალია. თუმცა საჭმლის გაკეთებაც მოგიწევს. საქართველოში საჭმელს სიამოვნებით გავაკეთებ. ჩვენი სავარჯიშო სესია ამით სრულდება. 7 ივნის UFC 316-ზე მერაბის pay-per-view შეიძინეთ. დასასრულს რაიმე სხვა მარ იტყოდი. გავიმარჯვებ. And still. Pay-per-view შეიძინეთ, კარგი ბრძოლა გელოდებათ. მე მშიერი ვარ. I'm hungry. მეც. შონიც მშიერია. ბოდიში. Okay, yeah. You're hungry. მშია რადგან ცხოველი ხარ. ჩემი ბრძოლის შემდეგ საქართველოში მივდივართ და იქ საჭმლის კეთებას, ცეკვას და how to cook, Cook, how to dance, how to dance, and how to ride horses. ცხენის ტარებას ვისწავლი. ნამდვილად. I'm going to be cultured. By the როცა time დავბრუნდები, ბევრად უფრო განსწავლული ვიქნები. მინდა შევამოწმო გამომცდელ მებრძოლს UFC-ს პროფესიონალური მებრძოლის დასაბმითება თუ შეგძლია, მზად ხარ? Let's go, Nina. დავიწყეთ, ნინა. Let's go. Okay. Let's go. Okay. Go. Yeah. Okay. კარგი, კარგი. Okay. სულ ეს არის? კი. ჩემს თმას ხელი გაუშვა. ახლა გამოცდილი მებრძოლი გამოუცდელი გოგოს დახჩობას შეეცდება. არა, არა, არა. Okay, wait. ახლა შევამოწმებთ, რამდენი დრო დასჭირდება პროფესიონალ მებრძოლს გამოუცდელის დასაბმითებისთვის. We are going to Georgia.